Rustavi, საქართველოში პირველი საერთაშორისო სკაუტური ცენტრი გაიხსნა. Ღონისძიება სკაუტური მოძრაობის ორგანიზაციის კანტერშკევის საერთაშორისო სკაუტური ცენტრისა და კავკასიის თანამშრომლობის პროექტის წარმომადგენლები, ასევე ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და რუსთავის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. Სკაუტურმა სკოლამ რუსთავში ფუნქციონირება თავდაპირველად 2008 წელს დაიწყო. განახლებული კომპლექსი კი ევროპული სტანდარტის საცხოვრებელ შენობას, ახალგაზრდულ ცენტრსა და საბანკეტო ტერიტორიას Happy to see now this center. Მიხარია ამ ცენტრის ნახვა. ორ წელიწად ნახევრის წინ რუსთაველმა სკაუტებმა ტოლვილ ბავშვებს რამდენიმე კვირის განმავლობაში ამ სახლში უმასპინძლეს. ამიტომ ფონდმა მიიღო გადაწყვეტილება ცენტრი აგაკეთებულიყო. რუსთაველ ახალგაზრდებს შეუძლიათ აქ დაესწრონ კონცერტებს და სხვადასხვა აქტივობებს. ასევე შეხვდნენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ახალგაზრდებს და შეიძინონ ახალი მეგობრები. დაიწყო პირველი საერთაშორისო სკაუტური ცენტრი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში ანუ სკაუტინგის განვითარების ხელშეწყობას, ახალგაზრდული ორგანიზაციების მხარდაჭერას და საერთაშორისო გაცვლითი პროგრამების პოპულარიზაციას. სკაუტინგი არის არაფორმალური განათლების მეთოდი, მაგრამ თვითონ სიტყვა სკაუტი ნიშნავს მზვერავს. სკაუტინგი მსოფლიოში წამოიწყო პირველად ბადენ პაუელმა. Პირველი ბანაკი იყო მხოლოდ ბოი სკაუტების და შემდეგ მისი ცოლის დახმარებით შეუერთდნენ გერლ სკაუტები ასევე. საქართველოში უკვე 20 წელია სკაუტინგი აქტიურად მიმდინარეობს და ნელ-ნელა ვითარდებით ჩვენი უცხოელი მეგობრების დახმარებით.